მოგესალმებით ეთერშია გადაცემა იქი მიგვირჩევს, მე ჟურნალისტი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღეს ჩვენ საუბრობთ ბლეფაროპლასტიკის შესახებ, ზოგადად რა არის ეს, როდის ხდება ბლეფაროპლასტიკის ოპერაციის გაკეთება, ვინ შეიძლება რომ გაიკეთოს, როგორ ხდება ასევე საოპერაციო მომზადება, წინა პერიოდი და ასევე ოპერაციის შემდეგ პერიოდზეც ვისაუბრებთ. ამ და სხვა კითხვებს კი ჩვენს ეთერში უპასუხებს კუზანოვის კლინიკის პლასტიკური ქირურგი ლიკა კაკაჩიშვილი. მოგესალმებით ლიკა, მადლობას გიხდით გადაცემაში მოსვლისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ლიკა, თავდაპირველად რო ვისაუბროთ, ზოგადად რა არის ბლეფაროპლასტიკა, რას გულისხმობს ზოგადად ეს პლასტიკური, ასე ვთქვათ, ოპერაცია და რამდენად არის გავრცელებული და მოთხოვნადი დღეს ჩვენს ქვეყანაში? ბლეფაროპლასტიკა, ეს არის ქუთუთოების პლასტიკა, რომელიც შეიძლება იყოს თქვათ როგორც ზედა ქუთუთოზე, ისევე ქვედა ქუთუთოზე, და ასევე ბლეფაროპლასტიკა შედის ცხიმოვანი თიაქრების მოშორებას, რომელიც შეიძლება იყოს როგორც გენეტიკური, შეიძლება იყოს წლების მატებასთან ერთად, როდესაც ეშვება კანი და თიაქრები იზრდება, ამის მოშორება იყოს საჭირო. მოთხოვნადობას რაც შეეხება, საკმაოდ მოთხოვნადი ოპერაცია. ბოლო წლებში არა მარტო ქალბატონები, ასევე მამაკაცებიც ხშირად მოგმართავენ ამ პრობლემით და უკვე საკმაოდ ხშირი გახდა ეს ოპერაცია. გასაგებია. ზოგადად ვის ჭირდება ხოლმე, თქვენ კი აღნიშნეთ, რომ ანუ გენეტიკური არის ეს ბლეფაროპლასტიკის გაკეთება და რას უზრუნველყოფს, ვთქვათ, აი ის. ზოგადად ჭირდება ანუ ყველა იმ ადამიანს, ვისაც აქვს გამოხატული ან ჭარბი კანი, როგორც ზედა ქუთუთოზე, ასევე ქვედა ქუთუთოზე, ან აქვს თქვათ დიდი ზომის თიაქრები. ეს შეიძლება იყოს არამხოლოდ გენეტიკური, შეიძლება იყოს ასაკის მატებასთან ერთად. ასაკის მატებასთან ერთად ძალიან ხშირია ეს და როგორც წესი ნელ-ნელა თითქმის ყოველას უვითარდება და ადრე თუ გვიან ეს საჭიროებათ როგორც ქალებს, ასევე მამაკაცებს. და რო ვისაუბროთ ოპერაციის წინა პერიოდზე, როგორ ხდება მომზადება, რაიმე განსაკუთრებული თუ არის საჭირო და ამასთან დაკავშირებით რომ გითხრათ. ოპერაციის წინა პერიოდს რაც შეეხება, დამოკიდებულია იმაზე, ოპერაცია კეთდება ნარკოზით თუ ადგილობრივი ანესთეზიით. მხოლოდ ზედაქუთუთოს პლასტიკის შემთხვევაში საკმარისია ადგილობრივი გაუტკივარებაც, ანუ ამ შემთხვევაში წინა საოპერაციო ხდება კვლევების გაკეთება და ოპერაციის შემდგომ პაციენტი იმ დღესვე მიდის სახლში, ანუ ეს უფრო შედარებით მარტივი პროცედურაა. რაც შეეხება ორივე ქუთუთოს ბლეფაროპლასტიკას ერთად, ეს კეთდება ნარკოზით. ამ შემთხვევაში არის წინა საოპერაციო კვლევების ჩატარება საჭირო და ოპერაციის შემდგომ პერიოდში განსხვავება იმაშია, რომ ერთი დღე რჩება პაციენტი კლინიკაში და შემდეგ მოუწევს შეხვევებზე სიარული. გასაგებია. და ხანგრძლივობა მაინც ყველა საინტერესებს, თუ შესაძლებელია არ არის რთული ოპერაცია, მაგრამ რა ხანგრძლივობით მიმდინარეობს ბლეფაროპლასტიკის? ხანგრძლივობა, რა თქმა უნდა, ინდივიდუალურია, გაჩნია თქვათ იმ კონკრეტულ სიტუაციას, მაგრამ დაახლოებით არის ხოლმე საათი, საათნახევრის მანძილზე გრძელდება ძირითადად ესეთი დრო. გასაგები. სარეაბილიტაციო პერიოდი როგორი არის? რადგან ხა ძალიან ბევრი საინტერესებს ის, რომ რაი რამდენ ხანს შეიძლება იყოს, თქვათ, ან შეხვევები ექნებათ ხო, რა თქმა უნდა, ნაკერები და აი ეს პერიოდი როგორია? რთულია, მარტივია, რამდენ ხანს შეიძლება მოუწევს პაციენტს სახლში ყოფნა და ასე შემდეგ. სარეაბილიტაციო პერიოდი საკმაოდ მარტივია, თუმცა პოსტოპერაციულ პერიოდში არის სილურჯეებით, შესუპებებით და თქვათ ხანდახან პაციენტებს რაღაცა შიში უჩნდება თამასთან დაკავშირებით, რომ ჩაიხედებიან სარკეში ოპერაციის შემდგომ და რაღაცა სილურჯეა, ხანდახან შეიძლება თვალს ვერ ახელდეს, ეს მათთვის რაღაც დისკომფორტია, მაგრამ რეალურად ეს ძალიან მალე ჩაცხრება. ერთი კვირის თავზე იხსნება ნაკერები და ანუ უფრო ძირითადი სარეაბილიტაციო პერიოდი ეს ერთი კვირაა და შემდგომ თანდათან უფრო და უფრო უკეთესდება თვალის ფორმა და თანდათან ცხრება. თუმცა ანუ სარეაბილიტაციო პერიოდის განმავლობაში ანუ 6 თვე მაინც არ შეიძლება არანაირი გარუჯვა და მზის მიკარება და ანუ ეს ის უნდა გაითვალისწინოს პაციენტმა, რადგან ხანდახან არის, რომ რადგან უკვე უკეთესად გამოიყურება თვალი, თვლიან რომ უკვე არანაირი მოვლა აღარ ჭირდება და უკვე საკმარისია, რეალურად ეს ასე არ არის, ანუ მიხედვა კიდევ ჭირდება. გასაგებია, შესაძლებელია გარუჯვა არის საკრძალული, მაგრამ აი თუნდაც მზეზე სიარული ზაფხული თუ დაემთხვა, ამ შემთხვევაში რეკომენდებული არის სათვალის გარეშე, ან თუნდაც სათვალი უნდა ატარონ თუ არ აქვს ამას მნიშვნელობა? მზის სათვალი უნდა იყოს აუცილებლად და ნუ მზისგან დამცავი მასების გამოყენებითაც აუცილებლად და მაქსიმუმ მოერიდონ და თუ ცოტა ხანს მაინც მოუწევთ სათვალი, თქმა უნდა.
გასაგებია. თქვენ აღნიშნეთ, რომ ანუ დაახლოებით ერთი კვირის თავზე იხსნება ნაკერებიო. ანუ ამ პერიოდში თუ ჩვეულებრივ აქტიური ცხოვრება თუ შეუძლია თქვა პაციენტს, თუ უბრალოდ სახლში უნდა იყოს რეაბილიტაციის პერიოდში. აქტიური ცხოვრება რა თქმა უნდა შეუძლია, მთავარი ამ დროს რომ ფიზიკური დატვირთვა არ უნდა იყოს. ანუ იგივე სამსახურში თქვა ვინც მუშაობს, არანაირი პრობლემა არ არის თუ ფიზიკური დატვირთვა არ უწევთ. გასაგები. აი ამ დროს როდესაც თქვა ბლეფაროპლასტიკის ოპერაციას გაიკეთებენ, დაახლოებით 6 თვე თქვით რომ საყურადღებო არის ეს ფაქტი. აი სხვა პლასტიკური ქირურგიის ჩარევები თუ არის მიზანშეწონილი ამ პერიოდში? გააჩნია ოპერაციას, ანუ როგორც წესი კი ან იბეთანო და გართულებები ყველა საინტერესებს ხოლმე, აი მოსალონელი გართულებები შემდგომ თუ არსებობს და ძალიან ბევრს აქვს კითხვა, ნუ ეს ნაწიბურები თუ დარჩებათ და ასე შემდეგ ამასთან დაკავშირებითაც რომ გითხრათ. გართულებები რა თქმა უნდა ყველა ოპერაცია შეიძლება ქონდეს, მაგრამ ბლეფაროპლასტიკას რაღაცა განსაკუთრებული ისეთი გართულებები არ აქვს. გართულებები ისევ არის ნაწიბურების კუთხით, ეს ნაწიბურის ჩამოყალიბება არის ძალიან ინდივიდუალური. ძირითად შემთხვევაში არის ხოლმე ძალიან მკრთალი ხაზის, თეთრი ხაზის სახით ზედაკუთხეზე, ხოლო ქვედაკუთხის შემთხვევაში, როცა მხოლოდ ცხიმოვანი თიაქრების მოშორება ხდება, მიდგომარი ტრანსკონიუნქტივალური, ანუ შიგნიდან არის განაკვეთი და საერთოდ არ რჩება ნაწიბური. იმისათვის რომ ზედაკუთხეზე არანაირი ნაწიბური არ დარჩეს და იყოს მკრთალი ხაზი, ისევ და ისევ იმეორებ რომ აუცილებლად მზის სხივები არანაირად არ უნდა მიეკაროს და იმ შემთხვევაში თუ კანს რაღაცა მიდრეკილება აქვს, თქვათ ან კელოიდური ნაწიბურისკენ ან ატროფიული ნაწიბურებისკენ, ამ შემთხვევაში უფრო მეტად ჭირდება მოვლა, უფრო მეტად ჭირდება თქვათ იგივე შეხვევებზე სიარული და მიხედვა რომ იყოს ნაწიბურის შეუმჩნეველი. ზოგადად მოვლასთან დაკავშირებით თქვენ კი თქვით რომ რაღაც ანუ მზის გარდა ამისა სხვა რაიმე თუ არის გასათვალისწინებელი ოპერაციის შემდგომ, როგორ უნდა მოუაროთ ამ ოპერაციებს და ასევე კიდევ ერთი კითხვა, რაც ხშირად ისმის ხოლმე, შესაძლებელია თუ არა ხელმეორედ დაჭირდეს ადამიანს ბლეფაროპლასტიკის ოპერაციის ჩატარება? მოვლაში ანუ განსაკუთრებული ისეთი არაფერი არის თავიდან, ანუ ფიზიკური დატვირთვის აკრძალვა მხოლოდ, მერე მზისგან დაცვა, მეტი არაფერი. რაც შეეხება ხელმეორებით ოპერაციას, რა თქმა უნდა შესაძლებელია რომ დაჭირდეს. წლების მატებასთან ერთად, ასაკობრივ ცვლილებებთან ერთად შეიძლება რომ ისო ჩამოიწიოს კანმა, გაჩნდეს ჭარბი კანი, თუმცა საკმაოდ ხანგრძლივია ბლეფაროპლასტიკის შედეგი და ესეც არის ორგანიზმზე დამოკიდებული. ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება 10 წელი და უფრო მეტიც იყოს, თქვათ შედეგი, ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება რამდენიმე წელშიც ისევ დაჭირდეს. ანუ ესეც არის ინდივიდუალური ძალიან. კი ბატონო, და ხშირად ცოდნა ხოლმე ასეთ კითხვას, ანუ როცა ეს ქუთუთოს ოპერაციას გულისხმობს, როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, მაგრამ ძალიან ბევრი ინტერესებს, ანუ თვითონ ამ ოპერაციის დროს თუ მოხდება მაგალითად აი ნაოჭების გასწორებას თვალის ირგვლივ, ან თუნდაც სიშავები ვისაც აქვს თუ ქვედა ქუთუთოზე იგულისხმება, ამასაც თუ უზრუნველყოფს ნუ თუ არა და ზოგადად რას გულისხმობს ასე უფრო დეტალურად ვთქვათ ბლეფაროპლასტიკის ოპერაცია? სიშავებს, რაც შეეხება ბლეფაროპლასტიკის შედეგად, ანუ ეს არანაირად არ შორდება. ანუ სიშავე ეს არის თქვე კანის პრობლემა და არ არის რეალურად ბლეფაროპლასტიკით მოსაშორებელი. ნაოჭებს, რაც შეეხება ნაოჭებით, ანუ არ შორდება ბლეფაროპლასტიკის დროს, შორდება რეალურად ჭარბი კანი და ქვედაქუთუთოებზე თიაქრების მოშორების შედეგად, აი თვალს აქვს სულ სხვანაირი იერი, აი არის ხოლმე რომ ამბობს პაციენტი, რომ დილას როცა ვიღვიძებ, აქვს უფრო დაღლილობის შეხედულება სარკეში რომ ვიყურებ, არის გამობერილობები ქვედაქუთუთოზე და ამ ბლეფაროპლასტიკის შემდეგ თვალი სულ სხვანაირია, აქვს ისეთი შეგრძნება ადამიანს, რომ უფრო გაახალგაზრდავდა კიდე, სულ დასვენებულია და ამ საკმაოდ კარგი ეფექტი აქვს. აქვს ისეთი ეფექტი, რომ შეიძლება ვთქვა, ვერავინ შეამჩნიოს რეალურად რა გაიკეთა პაციენტმა, მაგრამ საკმაოდ ახალგაზრდავებს და სულ სხვანაირი იერს ძენს თვალებს. გასაგებია და ბოლოს მინდა კითხოთ, თუ არსებობს ისეთი რისკ ჯგუფები ან ადამიანები, ვისთვისაც არ შეიძლება ამ ოპერაციის გაკეთება? რისკ ჯგუფები არსებობს, კონკრეტულად ბლეფაროპლასტიკაზე არა, ანუ არის იგივე ვთქვათ, რაც სხვა ოპერაციის უკუჩვენება შეიძლება იყოს, თუ რაიმე მძიმე დაავადება აქვს პაციენტს, რაც ოპერაციას ხელს უშლის, შეიძლება იყოს ეს. რაღაცა განსაკუთრებით მაინც და მაინც ბლეფაროპლასტიკის უკუჩვენება ესე არსებობს. გასაგები. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის, ასე თქვა, თარმა ძალიან ბევრი ადამიანი საინტერესებს, რადგან უკვე აქტუალური არის გამხდარი ბლეფაროპლასტიკის ოპერაცია. მადლობა კიდევ ერთხელ რომ დრო გამონახეთ და ჩვენთან მოგზანით. მე კი ჩვენს მსმენელებს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობთ დღეს ბლეფაროპლასტიკის შესახებ, ზოგადად რა არის, როგორ ხდება მისი გაკეთება, ხანგრძლივობა ოპერაციის, ასევე ოპერაციის შემდგომ პერიოდზე. ამ და სხვა კითხვებს კი ჩვენს ეთერში პასუხობდა კუზანოვის კლინიკის პლასტიკური ქირურგი ლიკა კაკაჩიშვილი. მადლობა.
მაგალი გადაგებს. მადლობა. მადლობა თქვენ, ჩვენ კი მომდევნო კვირას დაგიბრუნდებით ახალ სტუმართან ერთად დროებით.